დიდი მადლობა რომ მოხვედით. გურამ, მადლობა თქვენ მოწვევისთვის გადაცემაში. ლაყე კვერცხების სროლა ვნახეთ სულ ცოტა ხნის წინ თბილისში საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთ შეხვედრაზე და მოკლედ რაღაცნაირად ისე ხდება, რომ თქვენი საერთო კანდიდატები უეცრად ქართული ოცნების სასარგებლოდ საკუთარ ბრძოლას აჩერებენ და ერთ-ერთ შემთხვევაში საერთოდაც ახლა უკვე ქართული ოცნების კანდიდატთან ერთად აგრძელებენ საარჩევნო შეხვედრებს. რას უკავშირებთ ამ ყველაფერს? ბუნებრივია, მივესალმები ფორმულას მაყურებელს, ეს არის საარჩევნო გარემო, რომელიც ახალი არ არის, ხო, ქართული საზოგადოებისთვის, ასეთ პირობებში ატარებს ოცნება, განსაკუთრებით ბოლო სამი არჩევნებია, არჩევნებს ამ ქვეყანაში და ეს არის გარემო, რომელიც შექმნა თავად ივანიშვილმა, იმიტომ რომ ეს პარტია და ძალაუფლებაში არსებული ეს გუნდი უკვე არ გამოხატავს ქართული ხალხის ნებას და მხოლოდ კვერცხები შეიძლება იყოს იარაღი ამ ადამიანების ხელში. მე მინდა იცოდნენ რომ იყოს არა უშავს ვერდი. მე მინდა იცოდნენ ამ ადამიანებმა, რომ ივანიშვილისთვის აი ამ ადამიანებს იმ კვერცხების ფასიც არა აქვს, რაც ხელში დააჭერინა, რა ვიცი, ყოველგვარ ღირსებაზე უნდა თქვა უარი ალბათ ადამიანმა, რომ ეს კვერცხი აიღო ხელში და შენს თანატოსს, დედისხელა ქალბატონს, მამისხელა ადამიანს, შენი პაპისხელა, ბებიისხელა ადამიანს, აი ეს კვერცხები დაუშინო იმ შეხვედრაზე, ეს ვერავის ვერაფერს ვერ დააკლებს, იმიტომ რომ ღირსეული კანდიდატები არიან წარმოდგენილი ნაძალადევის რაიონში. ჩვენი კანდიდატები ზღვის უბანში ეკა უდესიანი, ლოტკინზე ფიქრია გოგოლაძე, ქეთი თურაძაშვილი სანზონაში, ნიკა ჩერგეზიშვილი ნაძალადევში, ამიტომ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ყველაფერს ძალიან კარგად ხედავს. კვერცხების როლა, ბერდია, აქვე სამართლიანობისთვის ვთქვათ, ყველაზე მსუბუქი დანაშაულია ქართული ოცნების მხრიდან. ჩვენ ვნახეთ კახა კალაძის შტაბთან ქალებს გაუსწორდნენ ფიზიკურად ეგრეთ წოდებული კაცები და ეს პარტია გვეუბნება კაცობას, რაღაცა მართლმადიდებლობას და ღირსებას ვიცავთ. ჩვენ ხო ამას ერთმანეთს არ ვადარებთ, ეს არის ხელწერა უბრალოდ ოცნების ძალადობა, ღირსების დამცირებით, მათ შორის აი ამ მოძალადეების კვერცხში ხელი დააჭერინო ადამიანს და მეორე ადამიანისთვის ასროლინო, ეს უკიდურესად ღირსების შეურაცხმყოფელი უნდა იყოს ამ ადამიანებისთვის, თუმცა ზუსტად იციან ვის დააკავონ ხელში, იმიტომ რომ ამ ადამიანს, რომელიც კვერცხს აიღებს ხელში და მეორე ადამიანს ესვრის, ვინც ჩამოვთვალე, ბუნებრივია ღირსებასთან საერთოდ კავშირი არ შეიძლება ჰქონდეს. ხო, ეს ერთი ნაწილი, თქვენ მიერ წარდგენილი კანდიდატები რატომ აუქმებენ ბრძოლას და რატომ ამბობენ, რომ ქართულ ოცნებას უჭერენ მხარს მას შემდეგ, რაც სამწუხარო შემთხვევები იყო ლელოს წარდგენილ კანდიდატებთან დაკავშირებით, რომელიც მოხდა ბოლნისში, რომელიც მოხდა მარნეულში, რაც დღეს გავრცელდა ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ხელისუფლება ყველა ასეთ ადამიანზე, რომელიც ჩართულია საარჩევნო პროცესში, ზეწოლას არ წყვეტს. ხო გვეუბნებიან ერთი მხრივ ხელისუფლება, რომ თავდაჯერებულია თავის გამარჯვებაში, ძალაში, იმაში, რომ ღირსეულ არჩევნებს ჩაატარებენ და ასე შემდეგ. ამას რო თავი დავანებოთ კანდიდატებზე ზეწოლას, ხო საუბრობდნენ, რომ აი თითქოს ამდენ ოლქში კანდიდატი ვერ წარადგინა ოპოზიციამ, იქ ვერ წარადგინა, იქ სადაც წარადგინა, იქაც კი ესეთი გაცხოველებული ბრძოლა აქვს გაჩაღებული ოცნებას საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. ეს რას გვაჩვენებს, ხო? ძალაუფლების ერთი წერტილიც კი ოცნებისთვის არის გადამწყვეტი მნიშვნელობის მატარებელი. და ამ ერთ წერტილში ბრძოლასაც კი არსებითი მნიშვნელობა აქვს ოცნების ხელისუფლებისთვის და როგორ შეიძლება შენთვის არ იყოს ეს, ხო? ანუ ბრძოლის ხაზი, თითოეული სოფელი, თითოეული სამაჟორიტარო ოლქი, თითოეული მუნიციპალიტეტი და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ეს არის დინამიური პროცესი, რომელშიც ჩართულია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კრიმინალთან ერთად, საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელები, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები, პარტმუშაკები და ეს მოძალადე ჯგუფები, რომელზეც დგას დღეს ოცნების ძალაუფლება თავის შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად და სხვა სპეცსამსახურებთან ეს ადამიანები დააშინეს, იმიტომ რომ თავად მე არ ვიცი, ამბობენ, რომ არავითარ ზეწოლას მათზე არ ქონია ადგილი. კონკრეტული ეს კეისები სიღრმისეულად არ ვიცი, იმიტომ რომ ლელოს კანდიდატები არიან ჩვენი მხარდაჭერილი, არის ინფორმაცია, რომ ასეთი რამ ხდება. იყო მსგავსი შემთხვევები. დიახ, ბრიფინგი იყო მსგავსი შემთხვევები. მე მინდა საჯაროდ ვისარგებლო შემთხვევით და ახმეტის მუნიციპალიტეტში, ხალწანის ოლქში ჩვენს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს დათო მარგოშვილს გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ამ ადამიანმა წარმოუდგენელი სიმტკიცე გამოიჩინა, ის საჯარო სამსახურიდან გაათავისუფლეს მხოლოდ იმის გამო, რომ მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატია. კვირეების განმავლობაში მიმდინარეობდა მას ზეწოლა, მაგრამ მან შეძლო დაეცვა თავი და ჩვენ ამ ადამიანს, რა თქმა უნდა, გვერდში დავუდგებით და პირველ რიგში ახმეტელებმა უნდა მინდა იცოდნენ, რომ ესეთი მებრძოლი ღირსეული ადამიანი უნდა ჰყავდეთ გვერდში. იყო სხვა შემთხვევებიც, სადაც სენაკის მუნიციპალიტეტში თეკლათის სამაჟორიტარო ოლქში მოიხსნა კანდიდატურა, თუმცა საბედნიეროდ ის მაინც შეძლო ამ ადამიანმა, რომ ოცნების სასარგებლოდ არ ეთქვა, რომ მოხსნა კანდიდატურა. იყო ლანჩხუთში მსგავსი кейსი გოჩა შალაძესთან მიმართებით, რომელმაც საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. ეს პროცესია, 21 წელსაც იყო მსგავსი პროცესი, ამაში ახალი არაფერი არ არის, ძველი მეთოდები არის, ბუნებრივია, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა და ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რაოდენ მნიშვნელობას ატარებს აი იმ რეჟიმისთვის, რომელიც დღეს ხელისუფლებაშია, თითოეული გოჯი ძალაუფლების არ დათმოს საქართველოს არც ერთ მუნიციპალიტეტში, არც ერთ სოფელში. ეს დამატებით მოტივაციას გვაძლევს ჩვენ, რომ ერთი ადგილიც კი, სადაც ოცნების ძალაუფლება არ იქნება და იქნება გათავისუფლებული საქართველოს რომელიღაც სოფელი, სამაჟორიტარო ოლქი, ჩვენთვის მნიშვნელობის მატარებელია. ერთ-ერთმა მერობის კანდიდატმა ხშირად ვამბობ ხოლმე ამას სატელევიზიო ეთერებისაც, იცით რა მითხრა, მისი მოტივაცია მაინტერესებდა ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში 300 დღემდე დგას ქუჩაში და აპროტესტებს ოცნების რეჟიმის ძალადობას და ევროპული მიმართულებით სვლაზე უარს ოცნების ხელისუფლების. მან მითხრა, რომ ერთი ქოცითაც ნაკლები რომელიმე საკრებულოში თუ სამაჟორიტარო ოლქში ჩემთვის არის გამარჯვება და მე მწამს, რომ იდეა არის ეს ზუსტად. ხო, მაგრამ თქვენ წარსულ გამოცდილებაზეც საუბრობდით ბატონო ბერდია და მე მახსოვს ზუსტად წინა არჩევნების შემდეგაც სხვადასხვა საკრებულოებში თქვენი მანდატით გასული სხვადასხვა დეპუტატი უეცრად განგიდგათ და განაცხადა, რომ ქართულ ოცნებაში გადავინაცლიოთ. ნაციონალური მოძრაობისაც და ახლა თქვენ ხართ ჩემი სტუმარი და ამიტომ შეგახსენებთ. თქვენ თვითონ გაიხსენეთ ეს ნაცმოძრაობის იყო, რა ვიცი. საქართველოს პარლამენტში შორს რო არ წავიდეთ, აგერ ხუთმა დეპუტატმა ოცნების იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებში ოცნების კანდიდატების წარდგენას მისცა ხმა. კი ბატონო, და თქვენ და ნაციონალურ მოძრაობას ასეთი ფაქტები როგორ ფიქრობთ, არ გაზიანებთ რეპუტაციულად ნდობა ამომრჩევლის მხრიდან? რამდენად არის ეს ამ შემთხვევებისგან დაზღვეული არავინ არ არის. ეს არის ერთეული შემთხვევები. მაგალითად, არ არის ერთეული, მოდი ამაზე შევთანხმდეთ, იყო ძალიან ბევრი ფაქტი. რამდენი დეპუტატი გავიყვანეთ, იცით? 2021 ახალი სტატისტიკა რაც მოიყვანეთ, ესეც კი არჩევნებამდე უკვე ubრძოლველად რომ თქვენმა კანდიდატებმა უარი თქვას არჩევნებში მონაწილეობაზე. ესეთი ორი შემთხვევა დაგისახელეთ ეხლა. ხო. და რამდენი კანდიდატი ყავს იცით წარდგენილი? რამდენი კანდიდატი? საერთო ბრძოლაში ხართ. რამდენი კანდიდატი ყავს წარდგენილი იცით ჩვენ სამაჟორიტარო ოლქებში? რამდენი? 200-ზე მეტი. და მე გელაპარაკებით ეხლა ორ შემთხვევაზე და თქვენ წარმოიდგინეთ ყველა ამ ადამიანზე დანარჩენებზე მიმდინარეობს ზეწოლა და ადამიანები თავიანთი ბრძოლის, ფინანსური კეთილდღეობის, რა ვიცი, სიცოცხლის რისკის ფასად, ჯანმრთელობის რისკის ფასად მიდიან ამ ყველაფერზე და ამ ბრძოლაში არიან ჩართული. მე მინდა ამ ადამიანებს მადლობა გადავუხადო. აი რატომ ვერ დააზღვიეთ ეს რისკები, იმიტომ რომ ირაკლი კუპრაძის განცხადება მახსენდება, ძალიან მაღალი სტანდარტი გვქონდა, როცა ვარჩევდით მერობის თუ მაჟორიტარობის კანდიდატებსო და ყველა ადმინისტრაციულ ოლქში თუ ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტში ამიტომ არ გვყავს კანდიდატი, რომ იქ მაღალი სტანდარტი გვქონდაო და თუ ასეთი მაღალი სტანდარტი იყო, მაგალითად ის როგორ გაგეპარათ, რომ აგვისტოში ერთ-ერთი მაჟორიტარი ლელოს სახელით ვინც ახლა მე მეცხრე ნომრად წარმოგვიდგა აგვისტოში ქართული ოცნების მომხრე ყოფილა და Facebook-ზე ძალიან ხურვალედ აზიარებდა ირაკლი კობაქიძის, კახა კალაძის და სხვების პოსტებს. ჩვენი პარტნიორი ლელოს გუნდის წარმომადგენლები უკეთ განმარტავენ, იმიტომ რომ ამ ადამიანს არ ვიცნობ ფიზიკურად, თუმცა ჩვენ ამ სამაჟორიტარო ოლქებში ბუნებრივია გვაქვს კოორდინაცია და ჩვენ არ ვართ კონკურენტები, იცით, ამ სამაჟორიტარო ოლქებში და ერთმანეთის წარდგენილ კანდიდატებს უჭერთ მხარს, კონკრეტულ ამ кейსთან მიმართებით, რაც თქვენ ბრძანეთ, მე ინფორმაციას არ ვფლობ, თუმცა მინდა დაგიდასტუროთ, რომ ეს არის ერთეული შემთხვევა, შეიძლება ეს პროცესი გაგრძელდეს, მათ შორის არჩევნების დასრულების შემდეგაც და ამან კარგად უნდა იცოდეთ. ფაქტობრივად ჩვენი მხარდამჭერები და ადამიანები, რომლებიც საარჩევნო პროცესში მონაწილეობენ აქტიური თუ პასიური საარჩევნო უფლებით, არიან ორმხრივი ცეცხლის ქვეშ. ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ ოცნების ზეწოლაზე და მეორე მხრივ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ნაცმოძრაობის წარმომადგენლები აი ესე უბან-უბან დადიან ზოგიერთგან რა, პირდაპირ ფორმით გეუბნებით, რომ ეუბნებიან, რომ აი. არ მიხვიდეთ არჩევნებზე. აი წარმოგიდგენთ, კამპანიას აწარმოებენ და ამას ღიად ამბობენ, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობა ღალატია. 30 წელი ამ ადამიანებმა, ანუ წარმოგიდგენია თქვენ ვაშენეთ და ვაკეთეთ ის საქმე, რომ არჩევნებში მონაწილეობა და არჩევნებში მისვლა არის პატრიოტული საქმე და დღეს 30 წლის მერე გამოდის ერთი პარტია და ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება სურდეთ არჩევნებში მონაწილეობა, ეუბნებიან, რომ ამ პროცესში მონაწილეობა არის ღალატი. ამას საფუძვლად რა უდევს ამაზეც რომ ვილაპარაკოთ საპარლამენტო არჩევნები, მანამდე საპარლამენტო არჩევნებამდე თქვენი მოწოდებები გვესმოდა, რომ არ გაყალბდება თქვენი ხმადაცულია და არჩევნების შემდეგ აღმოჩნდა, რომ რაღაცები ვერ გათვალეთ, ვერ გაითვალისწინეთ ის, რომ ბიულეტენი ჟონავდა. ნიკა გვარამიასთან დასვით ეს შეკითხვა და ახლებთან. შეგიძლიათ გადაახვიოთ რომლებიც რა პერფორმანსებს დგამდნენ იქ წალენჯიხიდან, როგორ ზუსტად ამ ხო, არ ვიცი ეხლა მე არ მისმენია კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ჯობს რომ ადრესატებთან შეარჩიოთ ესეთი შეკითხვები, მაგრამ გურამ ჩემთან სტუმრად. გურამ ხო და სწორი ადრესატი ვარ თუ მე მასთან ძალიან მწვავე კითხვები. სწორი ადრესატი ვარ თუ არა იმ სისულელეების, რაც აკეთა ოპოზიციის დანარჩენმა ნაწილმა, მე მგონია რომ ეს მე არ მომემართება, რაც შეეხება ამ ყველაფერში. როგორ ვიყავი, სად მე და სად ნიკა გვარამია, ხალხს მიდით არჩევნებზე. რა თქმა უნდა და დღესაც იგივეს ვაკეთებ გურამ. და შედეგი რა დღესაც ვაკეთებ გურამ, აბა რა უნდა მეთქვა, არ მოხვიდეთ არჩევნებზე მეთქი, ამას არ გავაკეთებ, რა ისწავლეთ, თუმცა აღმოაჩინეთ რომ გაკვეთი ეხლა უყურე ეს არჩევნები. გურამ, როგორ მაშინ სხვათა შორის ეუთო დიდი ოპოზიციური ამორჩევნის ოპოზიციური ჩამონათვალს აღარ გავიმეორებ ყველა ეთერში ვამბობ აფრიკის ქვეყნები და ასე შემდეგ. ოპოზიციური ამორჩევლის რა ნაწილს უნდა არჩევნებში მონაწილეობა, როგორ ფიქრობ? ეს გაირკვევა ახლა, არ ვიცი წინასწარ. გაირკვევა ნახევარს, მესამედს? არ ვიცი. ხო, ამ ადამიანებს არ ვაღიარებთ? ეს ადამიანები ჩვენი საზოგადოების ნაწილი არ არიან? გასაგებია, მაგრამ ამათ შეიძლება მოღალატეები და არ თქვა? რატომ უკრძალავთ, რომ ასე ვთქვათ, საკუთარ მომხრეებს მოუწოდეს არჩევნებში იმიტომ რომ მსგავსი სისულელე, მე მოღალატეს ხო არ ვეძახი ამ ფაქტის გამო ამ ადამიანებს. მსგავსი სისულელე არ შეიძლება საკუთარ იმიტომ რომ არჩევნები როგორც ხელისუფლების ცვლილების ერთადერთი მშვიდობიანი ინსტრუმენტი ამ ქვეყანაში მოსახლეობას არ უნდა წაართვა. არჩევნებს როგორც ინსტრუმენტს რო კლავ, ალტერნატიული გზა უნდა შესთავაზო და ამათ ამ როდის მიხვედით ბატონო ბერდია, იმიტომ რომ მანამდე ჩვენ გვახსოვს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, მათ შორის თქვენი თანაგუნდელები და ლელოს ნომერ პირველი ლიდერები გვეუბნებოდნენ რუსული სპეცოპერაცია ჩატარდა, ეს ცირკი იყო და ამ ცირკში არ უნდა შევიდეთო. ჩვენგან მოისმინეთ მსგავსი რამე, რომ ამ პროცესში მხრიდანაც, მათ შორის ლელოს მხრიდან ცირკია, რუსული სპეცოპერაცია, ეს იყო არჩევნებში მონაწილეობა დაუშვებელია, ვიდრე პოლიტპატიმრები ციხეში არიან. რა თქმა უნდა, ცუდი არჩევნები, რომელიც არ გამოხატავდა აბსოლუტურად ქართული ხალხის ნებას, მაგრამ რუსული სპეცოპერაცია. რუსული სპეცოპერაცია დაარქვი და გინდა ბელარუსული, ეს იყო არჩევნები, რომელიც არ გამოხატავდა ქართული ხალხის ნებას. მაინც და მაინც გინდათ სიტყვა რუსული დაარქვათ, ან ბელარუსული დაარქვათ, ან ვენესუელური მადუროს ტიპის არჩევნები. თუ ვინმეს ეს იქნება ამაში მეთანხმებით? თუ ვინმეს ესიამოვნება, მაგრამ ეს არჩევნები რომ უარეს პირობებში ჩატარდება. არ ვიცი, გარემო არის ძალიან ცუდი. ამას დავინახავთ 4 ოქტომბერს. ანუ შესაძლოა საპარლამენტო არჩევნებზე უკეთესი სტანდარტი დადოს ქართულ. არ ვიცი, ვერ გეტყვით გურამ, ეხა ნათამხილველი ხო არა ვარ და ზოგიერთი ოპოზიციონერივით რაღაცა ხო ასი ნეთასავით ხო არ დავждები ეგ და რაღაცა მარჩიელობას დავიწყებ რაღაცეებზე და ყურმოკვრით რაღაცებზე საუბარს. კაცმა არ იცის როგორი არჩევნები იქნება, გარემოზე გელაპარაკებით რომ ძალიან ცუდია. შეიძლება ქართული ოცნება უეცრად გააკეთილშობილდეს და კარგი არჩევნები ჩაატაროს. ეს დასკვნა გამოგვაქვთ გურამ? არ ვიცი, რომ პასუხობთ შეკითხვას. აი ესეთი ცინიკური შეკითხვები შეიძლება დაუსვათ 5 ოქტომბერს ნორჩ ოქტომბრელებს ნაცმოძრაობის სახით, რომელიც დაждდებიან აქ და ისაუბრებენ 4 ოქტომბერს რა მოხდა, რევოლუცია ჩაატარეს თუ არ ჩაატარეს და არ შეიძლება ესე ცინიკური დამოკიდებულება ქართველების იმ ნაწილის მიმართ, ქართული საზოგადოების იმ ნაწილის მიმართ, რომელსაც სურს არჩევნებში მონაწილეობა და მერწმუნეთ კამპანიაში ძალიან ბევრია ჩართული ჩვენი მხარდამჭერების ნაწილი, რომლებიც პირდაპირ საუბრობენ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა მოქალაქეების მიდის არჩევნებზე. ჩვენი მიზანი ის კი არ არის რამდენ პროცენტს დაიწერს ოცნება. ჩემი მიზანი პირდაპირ ფორმით გეუბნებით რა არის ოცნების ელექტორატის შემცირება. ჩემი მიზანი არის, რომ ოცნება ჩამოსცდეს ხმების იმ რაოდენობას, მათ შორის ფორმალურად დაწერილს, რაც დაიწერა 2024 წელს. ჩვენ ეხა ეს მოლოდინი პროცენტი? მე არ ვიცი, პროცენტი არ მაინტერესებს, ანუ აქედან დავიწყე. მე მინდა, რომ ოცნებამ აიღოს 900 000 ხმაზე ნაკლები, 800 000 ხმა აიღოს და ჩემი ამომრჩეველი მაქსიმალურად მოვაბილიზო, რომ მაქსიმალური შედეგი ვაჩვენო. თქვენი ამბიცია რა არის მაქსიმალური შედეგის? არ ვიცი, ეხა ბუნებრივია წინასწარ ამაზე საუბარი არ არის მიზანშეწონილი, გვაქვს ჩვენი გათვლა რა თქმა უნდა, მაგრამ თუ. თუ თქვენი მიზანი ის არის ეხლა გურამ მე და თქვენ დავსხდეთ აქ ვისაუბროთ ოცნება რა ცუდია და ვესაუბროთ მხოლოდ იმ ამომრჩეველს, რომელიც შეთანხმებულია ამ საკითხზე და ოცნების იმ ელექტორატში არ შევაღწიოთ, რომელიც განსხვავებულად ფიქრობს და არ დავარწმუნეთ, რომ ისინი პროპაგანდის მსხვერპლები არიან, ისინიც ამ საზოგადოების ნაწილი არიან, მათაც არ უნდათ კორუფცია, მათ შვილებისთვისაც ცუდია ის, რასაც ოცნება. თუ ეს არ გავაკეთეთ, ანუ ვიმოძრაობთ ერთ წრეზე, აი მე და თქვენ დავსხდებით და სალონური საუბრები გვექნება ერთმანეთში, როგორი ცუდია ოცნება და შემდეგ. ამიტომ ჩვენ რეალობას უნდა გავუსწოროთ თვალი, რა რეალობის წინაშე ვდგავართ. დღეს არჩევნებში არ მონაწილეობა ის რომ მე მაინტერესებს თქვენი მოლოდინი რამ შექმნა, რომ შესაძლოა საპარლამენტო არჩევნებზე უკეთესი, უფრო კეთილშობილური არჩევნები ვიკრიბოთ. არ ვიციო, ეს დასკვნა არ ვიცი მეთქი 4 ოქტომბერი წინ არის, როგორ ჩატარდება ეს არჩევნები, არავინ არ იცის, მაგრამ გარემო არის ძალიან ცუდი მეთქი, სადაც საერთაშორისო მისიები მოწვეული არ არის ფაქტობრივად, დაიგნორებულია, სადაც ადგილობრივი საერთაშორისო ორგანიზაციები არასამთავრობო არ მონაწილეობენ, სადაც პარტიების ნაწილი არ მონაწილეობს და მათ შორის თავიანთი სისულელი და სიბრიყვით შეუტყვის ამ ყველაფერს ხელი. აი ეს გარემოა დღეს და ამას გეუბნები და 4 ოქტომბერს რა მოხდება, კაცმა არ იცის და ოცნება რომელიც გვარწმუნებს რომ ყველა ოლქს მოიგებს, ყველა სამაჟორიტარო რას აკეთებს რა? ისა გაკრულ პლაკატებს მაჟორიტარების დასდევს და თავის პლაკატებს, თავის კანდიდატების პლაკატებს აკრავს. ხო, აი პლაკატებს დასდევს, რა ვიცი, ბილბორდებიც კი არ გვაქვს იმ რაოდენობით, რომ რაღაცა შეიძლებოდეს საუბარი რაღაც თანაბარ კონკურენტულ გარემოზე და აი ამ პირობებში პლაკატებს დასდევს ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების და როგორ შეიძლება შეფასდეს ნორმალურ გარემოდ, მაგრამ წინასწარ თქმა 4 ოქტომბერს რა მოხდება და ამაზე საუბარი და მარჩიელობა და აქ ტაროს კარტის გაშლა, მე არ მგონია სწორი, რა ვიცი, როგორ იქნება, ამას 4 ოქტომბერი გვანახებს. რატომ არ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ აი სურათი და ეს არ არის ჩემი აზრით მარჩიელობა, როცა 4 ოქტომბერი 8 საათი დგება, ცესკო აცხადებს წინასწარ შედეგებს. აი რატომ არ შეგიძლიათ ახლა ვარაუდის დონეზე გვითხრათ, რა ხდება თქვენს პარტიაში ბრიფინგს მართავთ, იღებთ ამ პროცენტებს, რაც ცესკომ გამოაცხადა, აგრძელებთ ბრძოლას. ანუ სერიოზულად მისვამთ ეხლა ამ შეკითხვას? კი, დაახლოებით და წარმოვიდგინე რა სურათი თქვენ ეხლა სერიოზულად მისვამთ შეკითხვას გურამ, რომ მე წინასწარ უნდა მქონდეს ეხლა გამზადებული სცენარი 8 საათზე რას ვამბობ არჩევნების შედეგების გამო. ამიტომ გკითხეთ რა იცით ზუსტად რა მოხდება 4 ოქტომბერს? ხო არ იცით თქვენ? ხო, რაზეა დამოკიდებული? თქვენ შეიძლება გგონიათ რომ 4 საათზე შეიკრიბებით, აი პირობითად თქვენ შეიძლება გგონიათ რომ 4 საათზე შეიკრიბებით და 6 საათზე შეიძლება ჩაშალოთ საერთოდ ეს არჩევნები, ხო პირობითად. თქვენ შეიძლება ეს მოლოდინი გქონდეთ რა, მაგრამ მე ხო ამას არ ვიძახი, ეს არის დილეტანტიზმი, მე პრაგმატული პოლიტიკის მომხრე ვარ და წინასწარ საუბარი, აი თქვენი მოლოდინი რა არის, რა უნდა იყოს თქვენი მაქსიმალური მაჩვენებელი, რომ თქვენ მიიღოთ ეს შედეგები, ბრიფინგზე დადგეთ, თქვენ განაცხადოთ, რომ აგრძელებთ ბრძოლას მანდატებით საკრებულოებში, რა უნდა იყოს ის რაც არ უნდა შემოატრიალოთ, საზომი, ასე ვთქვათ, პროცენტული საზომი, რომელიც თქვენ აი ამ მდგომარეობიდან რაც არ უნდა შემოატრიალოთ ეს შეკითხვა, სხვადასხვა რაკურსით, სხვადასხვა კუთხიდან, პასუხი იქნება ერთი. არავინ არ იცის 2025 წლის 4 ოქტომბრის საღამოს 8 საათზე რა შედეგები იქნება, ჯერ ერთი, როგორი პროცესი წარიმართება იმ დღის განმავლობაში და რა იქნება კონკრეტული გეგმა რომელიმე პარტიის სამოქმედო, ისე როგორც არ იცის ეს მეორე მხარე, რომელიც ამ არჩევნებში არ მონაწილეობს. ამიტომ წინასწარ ამ საკითხებზე საუბარი ბუნებრივია დილეტანტიზმია, პრაგმატული პოლიტიკისგან შორს არის. ერთადერთი, რაც ჩვენ გვმართებს 4 ოქტომბერს არის ყველა უბანზე გავმართოთ ბრძოლა, ყველა ხმისთვის 64ვე მუნიციპალიტეტში, სადაც ჩვენ პარტიული სია გვაქვს წარდგენილი და ჩვენ პროპორციული ხმებისთვის ვიბრძვით აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა უბანზე ჩვენი პარტია წარმოდგენილია საარჩევნო ბიულეტენში. შესაბამისად, ჩვენი მიზანი არის რაც შეიძლება მეტი ხმა ავიღოთ, ელექტორალურად დავასუსტოთ ოცნება, ეს არის ჩემი ამოცანა და ელექტორალურად იმდენი ხმა არ აიღოს ოცნებამ, რამდენიც დაიწერა მაგალითად 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებზე რაღაც კოლოსალური რაოდენობის ხმა, მილიონ რაღაც 120 000, როგორც მახსოვს, რომელიც რეალურად არ გამოხატავდა, რა თქმა უნდა, ქართული ხალხის ნებას, გარდა ტექნიკური მანიპულაციისა. რატომ არის ეს რთული სადისკუსიოდ, სალონურ საუბრად რატომ არის აღქმული, რა შედეგი შეიძლება იყოს 4-ში ცესკოს მიერ წარმოდგენილი, რომელიც განაპირობებს თქვენს სამოქმედო გეგმას? რამე ერთსა და იგივეზე ვსაუბრობთ ეხლა მე მგონი და ანუ რაც არ უნდა დამიტრიალოთ, ანუ გათვლები, მოლოდინები, აი რა უნდა იყოს რისი მოსმენა გიდგათ, რისი მოსმენა გიდგათ? ელოდებით ამ არჩევნებში? გამარჯვებას ველოდები. ირაკლი კუპრაძის გამარჯვებას ველოდები და გიორგი შარაშიძის თბილისში, რომლებიც იქნებიან ღირსეული მერობის კანდიდატები და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატები. თუ ეს არ მოხდება, თქვენი პოზიცია რა არის? აი ეხლა წარმოუდგენელ თეორიებს ვადებთ ეხლა ეს თუ არ მოხდება, ის თუ არ მოხდება. ჩვენ ეხლა პროცესში ვართ, გურამ. ბატონი ირაკლი, ბატონი ეხლა ჩვენ ვართ პროცესში. აი ამ პროცესით უნდა დავკავდეთ. ჩვენ ეხლა ყოველდღიურ სასშტაბო საქმიანობაში ვართ გადართული. ყოველდღიურ, რა ვიცი, კომუნიკაციაში ჩვენს მოქალაქეებთან და მათ შორის ხმების დაცვაში, რომელიც 2024 ოქტომბრის 2025 წლის 4 ოქტომბრის არჩევნებზე უნდა გავაკეთოთ ხარისხიანად, ბევრად უფრო, ვიდრე ეს შევძელით 26 ოქტომბერს გასული წლის. აი ეს არის ჩვენი ამოცანა და ამიტომ ეხლა წინასწარ გეგმებზე საუბარი ა გეგმა გაქვს, ბ გეგმა გაქვს, ც გეგმა გაქვს თუ დ გეგმა გაქვს, რა ვიცი ეხლა დაიბარეთ მაშინ მეორე მხარეც რევოლუციონერები და ასაუბრეთ ეხლა რა გეგმები აქვთ 2025 თქვენი გეგმები მაინტერესებს. ხო, ანუ მე გეუბნებით რომ ჩვენი გეგმა არის ყველა უბანზე ბრძოლის გამართვა, ყველა ხმის, რომელსაც მივიღებთ, დაფიქსირება და ამ ხმების ასახვა შესაბამის საოქმო ჩანაწერებში. ხო და როგორ იზომება აი ეს მაინტერესებს როგორ იზომება, რას ნიშნავს? შედეგი თქვენთვის წარმოსახვაში როგორ არის ეს ასე ვთქვათ პროცენტებში გამოხატული? ყველა ადამიანი გამარჯვებისთვის იბრძვის, მათ შორის ბევრ სამაჟორიტარო ოლქში ვიბრძვით გამარჯვებისთვის, ბევრ ოლქში სადაც მერობის კანდიდატი ყავს წარდგენილი, ვიბრძვით გამარჯვებისთვის. რაღაც წარმოდგენა რომ ამ არჩევნებში ჩემმა პარტიამ უნდა მიიღოს მინიმუმ 25% სამართლიანად. თუ ამას ვერ ვიღებ, ესე იგი გამოვდივარ ბრიფინგზე, ვამბობ რომ გაყალბდა არჩევნები და როგორი დილეტანტიზმია, აი წარმოუდგენელი დილეტანტიზმია. ბატონო, მაშინ მითხარით და აი ხა, ანუ ეგ სერიოზულია, ეხა მე ჩემ სახქმაში რომ მქონდეს, რომ აი 51%-ს ვიღებ ჩემ სახქმაში. როგორ აფასებთ არჩევნები გაყალბდა თუ არა, გამოიხატა თუ არა? ანუ არის ბევრი ინსტრუმენტი, თავის სოციოლოგიური კვლევით, კონკრეტული ქეისებით, ჩვენი შტაბებიდან, ადგილობრივ შტაბებიდან თუ უბნებიდან ჩვენი წარმომადგენლების მიერ მოწვლილი ინფორმაცია. ანუ წინასწარ ეხა საუბარი რომ აი მე მინდა 25%-ის აღება, ან მე მინდა 51%-ის აღება და თუ არ დაждდება 51%, დავდგები იქ 8 საათზე და ვიტყვი რომ ამ არჩევნების შედეგებს ვაღიარებ ან არ ვაღიარებ, ეგ არის დილეტანტიზმი ზუსტად ამას ვიძახი. კონკრეტული დღე და საარჩევნო გარემო უზრუნველყოფს იმას, როგორი შედეგი დასრულდება ეს არჩევნები და ამიტომ წინასწარ საუბარი რაღაც გეგმებზე, ამ შემთხვევაში რა შვები, იმ შემთხვევაში რა შვები, არა, ჩვენ ეხლა პროცესში ვართ და ამ პროცესში ჩვენ ვიბრძვით თითოეული ხმისთვის. ანუ შეიძლება ქართულმა ოცნებამ იცვალოს ზნე და ფერი და უეცრად გადაწყვიტოს. ეს დასკვნა გამოიტანეთ, გურამ, ანუ არ გიხდებათ ეს ცინიზმი უბრალოდ, ანუ ამ პროცესში დავაკვირდეთო, ასე ამბობ და იმ დღეს როგორც წარიმართება უბნებზეც ინფორმაციას მივიღებთ. ანუ გულწრფელად ეხლა ობიექტური ხართ, როდესაც გურამ ამის შემდეგ მივიღებთ. გურამ, ეხლა ობიექტური ხართ, როდესაც ჩემი აი ამ მთელი პასაჟის შემდეგ გამოგვაქვთ დასკვნა, აი დავაკვირდეთ ოცნება როგორ იცვლის ზნეს და ფერს. ეს დასკვნა გამოიტანეთ თქვენ, აი გულწრფელად მაინტერესებს. მე კი ბოდიშს ვიხდი მაყურებელთან თუ არასწორად აი ეს დასკვნა გამოიტანეთ? თქვენი ანალიზი. არა, უბრალოდ თქვენ ჩასაფრებულის პოზიციიდან ხართ ეხლა გამოხატული ბოიკოტისტი ხართ, მithქვამს კიდევაც თქვენთან ეთერში და დასამალი არაფერი არ არის, გამოხატული ბოიკოტისტი ხართ, არჩევნების მოწინააღმდეგე, რა ვიცი, სხვა პოლიტიკური პარტიების, რომლებიც ბოიკოტში არიან, მხარდამჭერი და ზუსტად აქედან გამომდინარეობს თქვენი პოზიცია. მაგრამ ეს ხო არ შეიძლება არა, ეს ხო არ შეიძლება ეხლა მოვახვიოთ თავს თქვენს მაყურებელს. მე გაცილებით სხვა წარმოდგენა მაქვს ამ ტელეკომპანიაზეც, თითოეულ ჟურნალისტზეც, მაგრამ თქვენ რო ეხლა შეჯამების სახით გამოგვაქვთ ისეთი დასკვნა, რომელიც არც ჩემს ნათქვამის შინაარსის შეჯამებას ასახავს, არც ობიექტურ რეალობას, მე ვფიქრობ არასწორია. კი ბატონო, მადლობა. ეს იყო ბერდია სიჭინავა. მე ეჭვი მაქვს, რომ ამ საუბარს ოდნავ მოგვიანებით არჩევნების მერე გავიხსენებთ და შევაჯამებთ და ანალიზსაც გავაკეთებთ ერთად. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ 4 ოქტომბერს? თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? ნახოთ რა იქნება. აი თქვენ არ გაქვთ პასუხი და მთხოვთ მე 8 საათზე ბრიფინგის ჩატარებას, ან ისე თქვით, ან ასე. არა სერიოზული. მომიწვიეთ თქვენს პოდკასტში და მე როცა ვიქნები რესპონდენტის როლში, აუცილებლად გიპასუხებთ ყველა კითხვაზე. ბერდია სიჭინავა იყო ჩვენთან ერთად.